Ministri დღეს შეხვდა დევნილებს, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ დევნილთა საკითხებზე. ის უშუალოდ გაესწრო ყველა იმ პრობლემატიკას, რაც მათ აწუხებთ და ჩვენ შევთანხმდით, რომ არაერთი შეხვედრა გაიმართება იმის დასასუსტებლად, თუ რა არის საჭირო კრიტერიუმების ცვლილებების მიმართულებით, ინდივიდუალურად ოჯახების საჭიროებიდან გამომდინარე და ეს პროცესი კვლავაც გაგრძელდება პირდაპირი უშუალო კომუნიკაცია დევნილებთან. გვინდოდა ბატონ მინისტრთან შეხვედრა, დაგვთანხმდა და შევეხეთ ყველა იმ საკითხს, რაც იყო ჩვენი გასაჭირი, ყველა იმ პრობლემას. Და მივედით იმ შედეგამდე, რომ გადამოწდეს ის რამდენიმე ოჯახი, რომელსაც კონკრეტული პრობლემები და შემდგომშიც დაგვთანხმდა ჩაგვრთოს ჩვენს ყველა იმ საკითხის მოგვარებაში და განხილვაში, რაც ეხება ყველა დევნილს.